ბორჯომში მოქმედ 10-ვე საბავშვო ბაღს საოჯახო ტექნიკა, აუდიო და ვიდეო აპარატურა, ინვენტარი, ილუსტრირებული წიგნები და სათამაშოები გადაეცა. ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობამ საბავშვო ბაღებისათვის 31.300 ლარი გამოყო. ამ ეტაპზე რაც შეძლო მუნიციპალიტეტმა და გამოგვიყო, არ იყო ის თანხა, რომ ყველა ბაღში ერთნაირად გადაგვენაწილებინა ეს, ანუ ტექნიკა იქნებოდა ეს თუ დაუშვათ აუდიო ვიდეო აპარატურა. რაც შეეხება ჭურჭელს, ბაღის ხელმძღვანელების მოხსენებითი ბარათი საფუძველზე, რომელ ბაღს რა ჭურჭელი ჭირდებოდა, იმის მიხედვით ყველა ბაღს გადავეცით აბსოლუტურად ახალი ჭურჭელი. რაც შეეხება წიგნებს, წიგნები და სათამაშოებით აბსოლუტურად ყველა ბაღში დავამატეთ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ სრულყოფილია უკვე იქ და ეს საკმარისი არ არის, რა თქმა უნდა, ეს საკმარისი, მაგრამ პირველი ეტაპისთვის ეს არის ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ბავშვებს ფაქტიურად წიგნები არ ჰქონდათ. მუსიკალურ ცენტრზე კი არა და ტელევიზორზე კი არა, ელემენტარულად რა გითხრათ, არც ერთ ბაღში მიკროფონი არ იყო, არც ერთ ბაღში, რამდენიმე ბაღში იყო ძველი ტელევიზორი. საბავშვო ბაღებში საჩუქრები საჭიროებების მიხედვით გადანაწილდა. ნომერ მე-4 ყვიბისისა და ჭობისხევის ბაღს აუდიო ვიდეო აპარატურა გადაეცა. საყვარის საბავშვო ბაღი ახალი ინვენტარით აღიჭურვა. საოჯახო ტექნიკა კერძოდ კი გასქურა გადაეცა ტაძრისისა და ნომერ 1 საბავშვო ბაღს. ვარდგინეთის საბავშვო ბაღს მაცივარი გასქურა, ჰაერის გამწოვი და სხვა საოჯახო ტექნიკა გადაეცა. ნომერ მე-3 საბავშვო ბაღს კი მაცივარი და მუსიკალური ინსტრუმენტი გადასცეს. წიგნები და სათამაშოები 10-ვე საბავშვო ბაღზე განაწილდა. ბაღებში განახლდა სამზარეულოში არსებული ჭურჭელიც. ჩვენი საბავშვო ბაღისათვის შემოტანილი იქნა ახალი ინვენტარი, ჭურჭელი, წიგნები, სათამაშოები, რომელიც ესოდენ საჭიროა პატარებისათვის და ძალიან ხელს უწყობს მათ ფიზიკურ და გონებრივ განვითარებას. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენი გაერთიანების დირექტორს, ქალბატონ მანანას, რომელმაც ძალიან სწორად დააყენა და დროულად დააყენა საკითხი და ამ ყველაფერს ძალიან შეუწყო ხელი ადგილობრივმა ხელისუფლებამ და მე ძალიან მინდა, რომ მათ ამისათვის ხმამაღლა უთხრა, ძალიან დიდი მადლობა. ლიკანის მესამე საბავშვო ბაღმა მუნიციპალიტეტის ადგილობრივი მუნიციპალიტეტისაგან მიიღო საჩუქრად აუდიო ვიდეო ტექნიკა, რომელიც აუცილებელი იყო ბავშვებისათვის. მიიღეთ ახალი ჭურჭელი, ინვენტარი, მთლიანად ბაღი აღიჭურვა ახალი ინვენტარით, ახალი შენაძენებით. ჩვენ გვიხარია, მოხარულები ვართ ამით. სამომავლოდ ბორჯომის ბაღების გაერთიანების დირექტორი გეგმავს, რომ ბორჯომში მოქმედი ყველა საბავშვო ბაღი საჭიროებების მიხედვით ტექნიკით სრულყოფილად აღიჭუროს. იგეგმება ბაღებში არსებული მოძველებული მუსიკალური ინსტრუმენტების განახლებაც. სამომავლოდ ჩვენი გეგმები ის არის, რომელი ბაღების დარჩენილი გვაქვს, ანუ სრულყოფილად რომელ ბაღებსაც ვერ მივაწოდეთ. ეხლა დაუშვათ მუსიკალური ცენტრი, არა მარტო 3-4 ბაღს, ყველას უნდა. მომავალი წლის გეგმაში ჩავდებთ აუცილებლად, რომ სხვა ბაღებმაც მიიღოს. ანუ ეტაპობრივად ჩვენ წელს და მომავალ წელს აი ეს პრობლემა, რომ ყველა ბაღი იყოს აუდიო ვიდეო აპარატურით უზრუნველყოფილი და საოჯახო ტექნიკით უზრუნველყოფილი, ამას უზრუნველყოფთ.